საცხოვრებელი ფართების დაკანონების მოთხოვნით ბინათ მოსარგებლეებმა და კომპაქტურ ადგილებში ჩასახლებულმა დევნილთა ნაწილმა აქცია გამართეს. მომავალი საქართველოს ლიდერის გიორგი ლაღიძის ინიციატივით აქციის მონაწილეებმა მათთან შეხვედრის მოთხოვნით პარლამენტში გადაინაცვლეს. ეგრეთ წოდებული აცტუპნიკებსა და დევნილებს დიალოგზე თანხმობა იურიდიულ საკითხთა კომიტეტის აპარატის უფროსმა ზურაბ დეკანოიძემ განაცხადა. აქციის მონაწილეები ვერ შეთანხმდნენ თუ ვინ წარადგენდა მათ ინტერესებს. შელაპარაკების დროს ერთ-ერთი დევნილი შეუძლოდ გახდა და პარლამენტში სასწრაფოს გამოძახება გახდა საჭირო. დეკანოიძესთან შეხვედრა გიორგი ლაღიძემ დადებითად შეაფასა. მის თქმით დაიწყება 30,000 ხელმოწერის შეგროვება, რის შემდეგაც პარლამენტში შევა ინიციატივა აცტუპნიკების თანამესაკუთრეებად გამოცხადების შესახებ. ლაღიძის თქმით ცვლილებას კანონში ბინათმოსარგებლეების შესახებ სავარაუდოდ უმრავლესობაც დაუჭერს მხარს. ლაღიძის თქმით იურიდიულ საკითხთა კომიტეტის უფროსი დევნილებს განსახლებისა და ლტოლვილთა სამინისტროსთან შუამდგომლობას დაპირდა. შეხედვა არის ესეთი, რომ ჩვენ გვაქვს კანონპროექტი მზად, ამას დაერთვება კონსტიტუციის შესაბამისად შესაბამისი ხელმოწერები, საჭიროა 30,000 ხელმოწერა, მაგრამ ჩვენ გაცილებით მეტ შევაგროვებთ და შემოვალთ საკანონმდებლო ინიციატივით პარლამენტში და ისინი პრაქტიკულად ამას მხარს დაუჭერენ, ანუ მათი მხრიდან იქნება დადებითი მიდგომა ამ საკითხისადმი. მე ვფიქრობ, ამ ეტაპზე ეს არის დამაკმაყოფილებელი, თუ რა თქმა უნდა ეს მათ რეალურად განახორციელეს. ხოლო რაც შეეხება აფხაზეთიდან დევნილებთან დაკავშირებით საკითხს, მათ ურჩიეს დევნილებს, რომ კოლექტიური განცხადებით მიმართონ პარლამენტის თავმჯდომარეს, დაინტერესდებიან ამ პრობლემით და გააკეთებენ შუამდგომლობას დევნილთა სამინისტროს წინაშე. ჩვენ მოვედით აქ, რომ ჩვენი პროტესტი გამოვხატოთ, ამით ეს აქციები იქნება პერმანენტული, სანამ არ მიიღებენ ნორმალურ კანონს და ყველა მოსარგებლეს, ეგრეთ წოდებულ აცტუპნიკს, არ დაუკანონდება საკუთრებაში თავისი ნაყიდი ბინები.